Beats.com. Hey, გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ ლესტერ მაინერი და დღეს განახებთ ვიდეოს თუ როგორ უნდა გავხადოთ Minecraft-ი რეალისტიკური. და ჩვენი პირველი ასეთი მოდი, რომლითაც შეიძლება Minecraft-ი გავხადოთ რეალისტიკური, არის შეიდერები. და ახლავე განახებთ თუ რა როლს ასრულებს ეს შეიდერი. აგერ ხედავთ განსხვავებას ჩვეულებრივ Minecraft-სა და შეიდერით Minecraft-ის შორის. აგერ ღრუბლებიცა უფრო რეალისტიკურია, მზეც არის და რაც მთავარია ვნახოთ წყალი მეგობრებო. აგერ მეგობრებო წყალი გავს ძალიან ნამდვილ წყალს და არის ძალიან რეალისტიკური. და ახლავე განახებთ სხვა რაღაცასაც მეგობრებო. აგერ მეგობრებო, ახლავე აგერ თქვენ ხედავთ თუ როგორ ძალიან ლამაზად ანათებს მზე. ამით შეიძლება თქვენ გამოგივიდეთ ძალიან ლამაზი სურათები Minecraft-ში და ასე შემდეგ. პირველი მოდი, რომლითაც შეიძლება გავხადოთ Minecraft-ი რეალისტიკური, აი ეს არის შეიდერები. და ეხლა ვნახოთ მეორე მოდი. გავაგრძელოთ მეგობრებო მეორე მოდი, რომლითაც შეიძლება Minecraft-ი გავხადოთ რეალისტიკური, არის shader pack-თან ერთად ასევე texture pack-იც. ეხლავე განახებთ მეგობრებო თუ როგორი არის ეს. აგერ თქვენ ხედავთ მიწას, უფრო სხვანაირია. და მე განახებთ ასევე სხვა რაღაცეებსაც, მაგალითად ავიღოთ აი ეს TNT-ს ასაფეთქებელი, ავიღოთ კარი და ავიღოთ მაგალითად აი ეს diamond-ი. Diamond-ის ბლოკი. აგერ მეგობრებო და ეხა მაგალითად ავიღოთ კიდე აი ეს ხმალი. ეხა შევადაროთ აი ეს ნამდვილ Minecraft-ს და texture pack-იან Minecraft-ს. აგერ თქვენ ხედავთ რომ TNT-ს ასაფეთქებელი სრულიად განსხვავებულია და ასევე ხედავთ რომ განსხვავებულია ასევე აი ეს diamond-ი, ეხლა ვნახავთ. შეხედეთ მეგობრებო, ძალიან რეალისტიკურია, ასევე ამატებს ეს მოდი, ამატებს 3D ბლოკებს და აგერ თქვენ ხედავთ როგორი არის ასევე ხმალი. აგერ უფრო უკეთესია რა თქმა უნდა სხვა Minecraft-ზე. და ვნახოთ ეხლა კარი მეგობრებო. აგერ კარი არის ძალიან განსხვავებული მეგობრებო, ასევე არის 3D-ც და არის რეალისტიკურიც და ჩვენ კიდე დავხედოთ სხვა ბლოკებსაც აუცილებლად. მაგალითად აი ეს ხე და აგერ მაგალითად ხალიჩა ძალიან რეალისტიკურია. ხალიჩა ვნახოთ. აგერ ეს ხე, აგერ ძალიან ნამდვილს გავს და ეხლა ვნახოთ ხალიჩა მეგობრებო. როგორი იქნება აგერ. ძალიან მაგარია, მე მომწონს მაგალითად და აუცილებლად მოგეწონებათ თქვენც მეგობრებო. დღეისათვის სულ ეს იყო, მე განხილვაში აუცილებლად დავდებ ამ ტექსტურ პაკის და შეიდერ პაკის გედმასაწერ ლინკებს. დღეისათვის სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ დალაიქეთ ვიდეო, დასუბსკრაიბეთ ჩემი არხი და თქვენი აზრი დაწერეთ კომენტარებში. ნახვამდის.